ახალციხის მერობის კანდიდატი გიორგი კოპაძე ზარზმელის ქუჩის ამომრჩევლებს შეხვდა. Მათ წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო და რიგი პრობლემების მოგვარებასთან ერთად 50%-ის დაფინანსებას დაპირდა, რომელსაც საყოველთაო დაზღვევა არფარავს. გიორგი კოპაძესთან ერთად წინასაარჩევნო შეხვედრებს მართავს ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი თამარ გოგოლაძე. Როგორც იგი ამბობს, გამარჯვების შემთხვევაში ყველა მცხოვრების პრობლემას პირადად გაეცნობა და მათ მოგვარებაში დაეხმარება. Პირდება ამ ხალხს რომ აბსოლუტურად ყველა მათ პრობლემას გავეცნობი სისტემატიურად არჩევის შემთხვევაში ბუნებრივია ყველა ამ პრობლემას აბსოლუტურად დავაყენებ ქალაქის მერიაში საკრებულოში რომ ეს პრობლემები მოუგვარდეთ ამ ადამიანებს თქვენ თვითონაც ხედავთ რა დღეში არის გზა ვიცი რომ აქვთ კანალიზაციის პრობლემა ასევე არის ტრანსპორტის პრობლემა და დღეს როგორც თქვენ თვითონ ბავშვებისთვის არ აქვთ სპორტული მოედანი რა თქმა უნდა ის პრობლემა რაც მთელ საქართველოსია ნომერ პირველი პრობლემა და ასევე ახალციხეში ეს არის უმუშევრობის პრობლემა და ამაზე საერთო ძალისხმევით ჩვენ გვაქვს გეგმები რომ აშენდება ერთი საწარმო მაინც თამარ გოგოლაძე ახალციხის მესამე საარჩევნო ოლქში მაჟორიტარ დეპუტატად ამომრჩევლებს მერობის კანდიდატმა 25 მაისს წარუდგინა გოგოლაძე ამბობს რომ საარჩევნო პროგრამას ყველა ქუჩის მცხოვრებს გააცნობს